Ola zoma amighebuli imisatvis ro titeulma mosavlen usaptqo garemoshi isavlos da usaptqo garemoshi rogori umisnit ro usaptqo ats da amidan satendero dokumentatsia ukve daideba da umokles droshi moxteba am skolis konkretuli droda dasakhmetatsia ra etapis da khagotem khotna ai saproekto dokumentatsiis momzadeba dasrulda ianvridan ukve moxteba satendero dadeba am Akhande ratom, akhande ratom gaitsela es protsesi. Zadebashi ra igulisqveba satenderom zadebashi. Shesabamisi dokumentatsiis momzadeba iqo saqiro, ekspertebis dasqna iqo saqiro, saproekto dokumentatsiis momzadeba iqo saqiro da ai am ekspertebis dasqnis saproekto dokumentatsiis momzadebistvis იყო საჭირო გარკვეული პერიოდი. ეს უკვე დასრულდა ეს. მეხუთე სკოლისთვის რატო არ იყო ამხელა პერიოდი? წამი დავასრულებ ეს უკვე დასრულდა. მეხუთე საჯარო სკოლისთვის რატომ არ იყო ეს პერიოდი? დასრულდა. უკვე დასასრულს მეხუთე საჯარო სკოლას ვიყავ დაბა პრემიერ მინისტრის ხალხო პატრონაჟი. გვაქვს სამხარაულის ექსპერტიზის დასკვნა რა მდგომარეობაა შენობაში, რამდენად ავარიულია შემცველი. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, საპროექტო დოკუმენტაცია უკვე მომზადებულია იმ დასკვნების საფუძველზე. დასკვნებიც იყო საჭირო. ანუ შენობა ავარიულია, საშიშია აქ ბავშვების სწავლა. შენობას აქვს ლოკალური დაზიანებები, რომელიც საფრთხის შემცველი იყო მოსწავლეებისთვის. სასწავლო პროცესისთვის იქ დასაქმებული პერსონალისთვის. ამის გამო მოხდა დაუყოვნებლივ 9 თვის წინ და 9 თვით თვე დაჭირდა ამ დოკუმენტაციის მოგროვებას და საპროექტო დოკუმენტაციის შედგენას. საჭირო დოკუმენტაცია საქმიანობას დაჭირდა ეს პერიოდი. იანვრიდან მოხდება ტენდერზე დადება, აღდგენა სარეაბილიტაციო სამუშაოების უკვე. რამდენიანი ტენდერი იქნება, რა პერიოდს მოიცავს? ეს ამას გვიჩვენებს ის პროცესები, როდესაც უკვე გამოცხადდება. არა, პროექტს თავიდანვე განსაზღვრულია, რამდენი თვით ეძლევა კომპანიას. ეს გაწერილია დოკუმენტალურად და შესაძლებლობა იქნება თუ დაინტერესდებით მიმართოთ და გვექნება უკვე დეტალურად აღწერა, როდესაც გამოქვეყნდება ყველა ის პროცესის, რაც სატენდერო დოკუმენტაციის გამოქვეყნებას კანონმდებლობით ესაჭიროება. ანუ ამ ეტაპზე არ გვაქვს ინფორმაცია, რამდენი თვე შეიძლება გაგრძელდეს პროექტი? ამ ეტაპზე მაქვს ინფორმაცია და განმარტავ კიდევ ერთხელ. საპროექტო დოკუმენტაცია უკვე დასასრულს მიუახლოვდა მომზადება, იანვარში გამოცხადდება ტენდერი კანონმდებლობის შესაბამისად და უმოკლეს ვადაში მოხდება აღდგენა სარეაბილიტაციო სამუშაოების განხორციელება ქალაქ ახალციხის მეორე საჯარო სკოლის. თუმცა ეს უმოკლესი ვადა რა პერიოდია? ეს არის უმოკლესი ვადა, გონივრული ვადა, რომელიც უზრუნველყოფს ამ სკოლის აღდგენას სარეაბილიტაციო სამუშაოების ჩატარებას. ანუ დაახლოებით 1 თვე, 10 თვე, ანუ ამას გულისხმობ. გონივრული ვადა, დიახ, გონივრული ვადა, რაც დაჭირდება ამ სკოლის აღდგენას სარეაბილიტაციო სამუშაოების. გამოდო ხათმა, თქოს რომ კედელიაო გაახეთქილიო, საყრდენი და ესა შენობაში არის ბევრი ლოკალური დაზიანებები. რომელიც საფრთხეს უქმნის? რომელიც საფრთხეს უქმნის სასწავლო პროცესს, მოსწავლეებს, დასაქმებულ პერსონალს და ის ჭორები, რასაც საუბრობენ, რომ და გაიჭინო არის უსაფუძვლო და არ შეეფერება სიმართლეს. სიმართლეს შეეფერება მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ დასასრულს მიუახლოვდა ყველა იმ დოკუმენტაციის მომზადება, პროექტის მომზადება, რაც ჭირდებოდა ამ სკოლის აღდგენა რეაბილიტაციას და სიმართლეს შეეფერება ის გარემოება, რომ იანვრიდან გამოცხადდება უკვე ტენდერი ამ სკოლის აღდგენა რეაბილიტაციის სამუშაოებში. ქაბატონო ხათუნა, ეს პროცესი კიდევ დიდ პერიოდს მოიცავს, იმიტომ რომ ჯერ ტენდერი უნდა შედგეს, გამარჯვებული გამოვლინდეს, მერე სამუშაოები დაიწყოს, შესაძლოა მეორედ გამოცხადება დაჭირდეს. ანუ კიდევ გრძელვადიანი პროცესი გვაქვს. ეს არ იქნება. რას თავაზობთ ამ პერიოდში? ეს არ იქნება. როგორ არ იქნება, შესაძლოა ტენდერი არ შედგეს და რამდენიმე თვე დაჭირდეს? ამას არ იქნება. წინასწარ არ ვიცით. პროცესი საგანმანათლებლო
infrastructura umoqles droshi xteba saganavatsodo infrastrukturis umoqles droshi xteba aghdgena reabilitatsiis samshavebis chatare. Ai diskomforti razets shoblebi saubroben amistvis raime tu tu ganixileba an transporti an raime sva. Ratkmaunda khalak akhatsiqis meore sajaro skola semsakhureba transporti upaso transporti. Da, tu kide aqs saqiroeba romelime shobels satransporto momsakhurebashi chartvas mosavle chven miwiqebt mis ganxadebas dghemde artserti ganxadeba arari miwiqebuli shobels erti erti transportis ge adaynina chven mosaqvarelo qolapers davaketeb uda gaqetono khatina erti kitkha mas kvita tu sheizleba samkhanel byurodan mosuva snoba ro ai es shenoba artis avario komariobati ai am kitira qobela is documentația arsebot, romelis. Ara mosuna tu ara, transportul. Nodi dan daenishin, magi. Mosuna. Ela documentaria. Ex documenti ratum ara chvenebel. Ela dorogat. Sai dokumento. Saproekto romelis saqiro. Ar mosuna. Imitoma tsarkva chven.